დღეს ჩვენ გადავიღებთ ფრენკს UFC-ს მსოფლიო ჩემპიონთან მერაბ დვალიშვილთან ერთად. მერაბ, როგორ ხარ? კარგად. სალამი, მერაბ. სალამი. ხარ განწყობაზე, რომ გასვლის კლიენტები გავფრენქოთ? მე მგონი არ უნდა გაგვიჭიდეს. კი, ჩადოთ ყოველ შემთხვევაში ჩემს მაქსიმუმს გავაკეთებ. კი ბატონო. როგორც ხედავთ, შეფოსილები ვართ, რომ ვერ გვიცნოს ვერც ერთმა ადამიანმა, მერაბის შემდეგ გაიკეთებს შესაბამის აღჭურვილობას და ნიკა უკვე მზად არის, შეგვიძლია პირველი ნიკა დავწინოთ. მე შევდივარ პირველი. აი ძმაო. ეჭვება, კარგად წავიდა შენი საქმე. გაიხარა ჩემო გუგა. ხოლო მანამდე შეგახსენებთ, რომ ჩვენი წარსმდგენი არის ბილაივი, რომელიც გვარდგენს ყოველდღიურად და დღესაც არ არის გამონაკლისი. მადლობა ბილაივს. აბა ნიკა, როგორ ხარ? ცოტა ნერვიულობ, იმიტომ რომ შენი იუმორი ვიცი, მაგრამ მერაბის არ ვიცი რა და. საკმაოდ მძლავრი შემოტევები იქნება შენ. კი ხო? თავისუფლად რა, ჩვენებურად ჯიგრულად. ჩემს მერე შენ ხარ, ეგეც დაიმახსოვრე. არა, ბაზარის სიმონი. მოდის ბიჭებო. ვა, ანუ პირველი კლიენტი გყავს. გაუმარჯოს ძმაო, როგორ ხარ? გაუმარჯოს ძმაო, როგორ ხარ? კარგად, კარგად, მადლობა. 100 ლარის პრემიუმი. 100 ლარის პრემიუმი? ისე კაი მანქანა ყავს ისე ჩემო ძმაო. კაი მანქანა ყავს ჩემო ძმაო. სადა აგდე? სადა აგდე? ჩამოიყვანე? ვა. საიდან ჩამოიყვანე ძმა? საიდან ჩამოიყვანე ძმა? ამერიკიდან? ფოთიდან შენ ჩამოიყვანე თუ სხვამ ჩამოგაყვანინა? ფოთიდან. ფოთიდან შენ დაჯექი თუ სხვამ ჩამოგვაყვანინა? არა, მე სხვა დავსვი და მაგიტომ არა, აინტერესებს. იმიტომ რომ მე ჩამოვიყვანე და სხვა დავსვი და მაგიტომ აინტერესებს. აი რითი ვიხდით? ბარათით? კარგი საყვარელო. კარგი საყვარელო. მიდი ჩავუსწი ნიკა. ეხა პისტოლეტი ამოიღე და იგივე ხელში დაიჭირე, ანუ ეგეც ტერმინალიც. მიდი. გადაახდე. აი რო გადაიხადო თუ შეგიძლია. ვა. იხურება. კაი, ბოდიში მოუხადე ძმას. ბოდიში ძმაო, დამეღვარა და სად ამაქვს დასაღვრელი? ბოდიში ძმაო, ბოდიში ცოტა დამეღვარა, მაგრამ სად არის დასაღვრელი ბენზინი? რაც დამეღვარა, იმას დაგიმატებ ზედმეს თქო, უთხარი. აი ეს რაც დამეღვარა, იმას ზედმეს დაგიმატებ ძმაო რა. ბოდიში. დააფიქსირე, კი, კი. კაი, ჩაუსხი ნიკა. მოგკლავს მე თქვენ რა. რას მიკეთებთ? ნიკა, ბაკი გაუღე აბა. ეხა ჩაიკუზე და ჩახედე ბაკში რა, ვითომ რაღაც დაეჭვდი. შეიხედე კარგად. ხელები მიადე მანქანას ესე გვერდებზე. არა, არა, ძმაო, არაფერი, გავერკვევი მე. მე მგონი თაგვი დავინახე თქო, უთხარი. მე მგონი თაგვი დავინახე ძმაო. ნახე ძმაო, შენით ნახე. მოდი შენი თვალით ნახე ძმაო. ყურთან მიდი ეხა თაგვის ხმა გავუკეთე. არა ძმაო. არა არის თაგვი? კაი, მომეჩვენა ნიდაიბო? მომეჩვენა ნიდაიბო? შეიძლება კატა დაინახა და გაიქცა თქო, უთხარი. შეიძლება კატა ხო არ დაინახა და გაიქცა. კაი ძმაო, კაი, ბოდიში მაშინ. ჩაუთვალოთ მე. მშვიდობიანი ღამე თქო, უთხარი. უთხარი. მშვიდობიანი ღამე ძმაო. დაიხარე მერაბ, რა კარგი ხარ? მე მგონი ჩაუთვალოთ ეს, ხო? მაგარი იყო ძმაო. მშვენიერი განახები შეგძლებია იმპროვიზაციულად. ამასობაში შეგახსენებთ, რომ ჩვენი სპონსორია TBC ბანკი. დიდი მადლობა პარტნიორობისთვის. გაიხარეთ. აუ რა კაია. არ მეგონა თუ ესეთ რამეს გავაკეთებდი რა, ლუჩა. მერაბ, აბა როგორია მან დგომა? აუ, ჩვეულებრივ ერთი სამუშაო დღეა რა. მოემზადე მაშინ თუ ეგრეა. შემოვიდა. სალამი კაი კაც. სალამი კაი კაც. მომოდი. პრემიუმი ბენზინი გავსებავდი. თქვენ სადავარ ბრძანდებით? ბათუმელი. ბათუმელი, კაი ხარ? ბათუმში ნაყოფი ვარ. ბათუმში ნაყოფი ვარ, ხო შორის. შენ რასთან ნაცნობი სახე გაქვს ძმა? მე ცნობილი მომღერა. შენი ეს შესვალი პარიკი გაქვს? გაიხარ. ჯერახარ უყურებ რას ხარ გავხარ. ვის გავა? ვის გავა? აბა თუ იტყვი სახელს თუ გამოიწვი. ილია ხო? ილია თოფურია. არა. ვალიშვილი. ვა. კი ძმაო, გადაიღე. აი ამ კაცთან აღარ გამოგვივე. მოდის. მომბზანდით. სად მიემგზავრებით? გამარჯობათ. სად მიემგზავრებით? სახლში. ანუ 10 ლარის გავუშვათ? ანუ 10 ლარის გავუშვათ სახლში ახლოს. 10-ის არა, 30. ა 30-ის, ესე შორს ცხოვრობთ? ესე შორს ცხოვრობ? 10 წლის. რითი გადავიხდით? მე რა გვალიშვილი. მე რა გვალიშვილი ვარ. როგორ ახლა? კი, როგორ ახლა? ცხრით მიცანი? ცხრით მიცანი. აბა კიდე გამოუშვათ, კიდე მზად ვარ. გამისწორდა მე მუშაობა, ხო იცი? აი მოვიდე, შემოვიდე. მობზანდი, მოიწიე წინ ძმა. მე რა ბეცადის სახე დამალო ცოტა. გამარჯობა. კი ბატონო, რამდენის გავავსოთ? კი ბატონო, რამდენის გავავსოთ? რამდენის ჩავა? ანუ გადავავსოთ? გადავავსოთ? გადავავსოთ და გადავავსოთ მაგის დედა ცოტა. გადავავსოთ მაგის დედა ცოტა. რითი ვიხდით? ბარათი ხო, რამდენი გაქვთ ბარათი? კითხე. მიდი მერა, მიდი. რამდენი გაქვთ ბალანსი? აუ, იქნება საკმარისი შემოძვავა. ანუ ხო ეყოფა გადავსებას? არა, გადავსებას ხო ეყოფა თქო, მაგიტო ვიგულისხმე თორემ. არა, ეგ პატარა ამბავი და მაგიტო. არა, პატარა ამბავი და მაგიტო. ქონია რაზე ხარ ბალანსი? სპეციალურად ჩაუკეტეთ იქითა მხარე ყველა აქეთ ასხავს მიხვდებოდით. კაი, მე რა ფანჯარასთან დაუდექი, ძღოლის მხრიდან დაუდექი და დააკვირდი, ხმა არა მოიღე, უყურე უბრალოდ. გაუღიმე და უყურე. უყურე. ძალიან მაგარი მაისური გაცვია. სხვათა შორის ძალიან მაგარი მაისური გაცვია პოლოს. მადლობა დიდი. ხო არ გაყიდი? ხო არ გაყიდი ძმა? ეს მაისური მოკიდო? არა, ვერ გაყიდი. ვერა. მამეთ მართალიც ხარ, ძალიან მაგრად გიხდება ძმა. მამეთ მართალი ხარ, გიხდება ძმა. ძალიან მაგარი მაისურია ძმი. ძალიან მაგარი მაისურია ძმა. მე რადგან ბოლომდე ავსენს, უკანა მხარეს ნახე ბოცები არის განლაგებული. ეგ არის მაზუთები. რომელიც უნდა გადასცე მომხმარებელს ბოლომდე გავსებისთვის. 5 ცალს თუ გაატან, ჩაგეთლება მოგებად. ფანჯრიდან უნდა მისცე თავისივე ფანჯრი. მეგობარო, რადგან თქვენ ბოლომდე გავსეთ ავზი, ჩვენგან საჩუქრად გადმოგეცემათ 100 ლიტრი მაზუთი. ჩვენგან საჩუქრად გადმოგეცემათ 100 ლიტრი მაზუთი. საჩაგილაგოთ. 100 ლიტრი მაზუთი. საჩე სალონში ჩავდო წინა მხარეს. მე თვითონ დაგიდებ ძმა. შეაწოდე. ვაფშე აქედან გადაიტანე ძმა. დააწვინე იმიტომ ძმა. ხო ესე დადე ძმა. 4 ცალი უნდა მისცე მე რა. კიდე. 4 თუ მიეცი ჩაგეთვალა. მაზუთია კიდე ძმა. ავდები მაზუთი. სავსე მაზუთია ძმა. გამოგედგინე. მე რა 3 დარჩა. წაიღე ძმა გამოგედგინე. აუ, რამდენი მაზუთი რა თქმა უნდა. ხამია ოჯახი. აი, აქ ვეღარ დავდე. ორი დარჩა მე რა. ძმა უკან თუ კიდე ჩაგიდებ. საჩუქარზე უარი თქვა არ შეიძლება ძმა. აღარ იღება ძმა. კაი, თუ გინდა ეყოს აი. კაი სამი. კაი, აძლევს? ხო, ეგაა. კაი, 4 ჩაუთვალ 80 ლიტრი მაზუთი მე. დაადე ზემოდან ძმა. ზემო დააუძლევს მაზუთია მაგ. რამდენი მაზუთი საწაუდა ძმაო რა? რა ვიცი ძმაო, მაზუთია აბა მე რა ვიცი. გადავალაგეთ მაგ. მაზუთია ძმაო რა, გამოგადგება მე რა ვიცი. ისე კაი მანქანა ყავს ძმაო. მადლობა. შავი შავში. შავი შავში. შავი მაზუთიც გაქვს. და შავი მაზუთიც გექნება ძმა. კაი უთხარი მე რა, უთხარი. აი ძალიან ღევა ბიჭებო, არ ვიცი. რა უნდა იყოს ჩაოლებრივად თითქოს მუშაობ, აი გაითავისე. ეს დაიწყე მუშაობა, ახალი სამსახურია რა. ზად ვარ, აი რაღაცა მოვიხოდე, შემოდი. რაღაც. მთავარია კლიენტები ყვაყოფილი იყვნენ რა. თორე შენი კარგიც. რა კარგად მომხნევებთ ბიჭებო, მადლობა დიდი. გაიხარე კაცო. აქეთ მოიყვანე გვერდ აქეთაში. რო დღეს პირველად გამოვედი სამსახურში, უთხარი, გულწრფელი იყავი. გამარჯობა მეგობარო. დღეს პირველი დღე მაქვს სხვათა შორის სამსახურში. ძალიან კარგი, წარმატებებს ვისურვებ. არ გესმის კოსტა, კარგად. 50 ლარის პრემიუმი. როგორ? თითი მიირთე ყურზე. ვერ გავიგე. 50 ლარის პრემიუმი მინდა. აა, კი ბატონო, კი ბატონო. 50 ლარი. რა იცი ვერ გაიგე კოსტა. ბოდიში რამდენი ის? მაურია რა ბოდიში. 50 ლარი. 50-ის? 50-ს იქნება ეხლა. უთხარი, შენ ისეთი ჯიგარი ხარ, 51-საც ჩაგისხავ თქო. შენ ისეთი კაი კაცი ჩან ხარ? 51 ლარის იქნება ჩემზე ძმა. და ერთი წამი არ იფიქრო მაგაზე უხერხულად არ იგზნო თავი. ერთი წამი უხერხულად არ იგზნო თავი. დღეს პირველი დღეა და ჩემზეა. სად არის ხურდა? აგერა. ისე ძალიან სიმპათიური კაცი ხარ თქო უთხარ. აუ მერაბ, რას მიჩალიჩებ? მიდი ბიჭო, მიდი. ბიჭო, რასაც გეუბნებიან ქენი. მიდი ბიჭო. ისე შესანიშნავად გამოიყურები, სიმპათიური ბიჭი ხარ. აი. აი უსხავ რა. კაი, მიდი, კაი. ფუჩი. რო გავაღოთ რა ეს? დაუკაკუნე მაგაზე. ვაკაკუნებ არ აღებს არავინ. არა, ვაკაკუნებ და არავინ არ აღებს. შენ უნდა გააღო? აი გაიღო, გაიღო. გაიღო, გააღეს, გააღეს. კაი, რატომ იყვირი მეგობარო? კაი, რატომ იყვირი მეგობარო? მე რა რო პირველი დღეა ეხა. ჩაგისხავ, ძმაო, ჩაგისხავ. ისე ბაკი მაგრა გეღება რა. რაღა დაგიმალა. ისე ბაკი მაგრა გეღება, ძმაო, რაღა დაგიმალა. კოს, კაი, დაუტოვე ჩასხმაზე და გამოდი. მე რა, ეხა შენი როლია აქ. შენ უნდა შეხვიდე, ეს შუმად გამოიღო და ვითომ პარავ კანისტრაში უნდა ჩაიღო. კაცი გაგიჟდება. საწყალი კაცი. ბოლოს რო დაგინახავს თვითონ ექნება. კოსტა შენ გაეცა. შო, გავედი, გავედი. გავედი, გავედი. ვაიმე ჩემი, რა ქნა ბიჭო. ბენზის პარავს მაგ. გეხუმრები ძმა, ხუმრობა, შეგენაცვალე. მე რა მაგ რა გინდა? მაგ ეს ყველაფერი იყო დადგმული, გაფრისგან ძმაო, ასრიტა ამას ეხა ჩაგისხავ ძმაო, ეს ხუმრობა იყო და ჯიგარი ხარ, მაგარი კაცი. გენაცვალე. მე რა არ დაუპაუზე ჩასხმა. ეს რო ამოვიღე ჩართული იყო და მე თვითონ დაიცა, გადავრჩი. სანამ მერაბი ემზადება, მანამდე გეტყვით, რომ ჩვენი სპონსორია 2 ტონა, სადაც შეგიძლიათ რომ უგემრიელესი ლუდი მივირთვათ. მოდი, მოდი, მოდი. მოდი, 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 მოდი. აია. გამარჯობათ. კარგად, შეგადო. გამარჯოს ვაჟკაცები. ვაჟკაცების სტიმული ხარ. ამეებს ატენებენ შენ გამო. 4 მყავს, 2 ბიჭი, 2 გოგონა. ვა, რას გაგიზარდეს. მერაბი არის სიყვარულით ახსავსე კაცი. კიდევ ერთი მსხვერპლი. ორი ქალბატონია, კაია, ცოტა საინტერესო ხალხი არიან. კიდევ. აბა, რა ვშვებით ქალბატონებო? აბა, რა ვშვებით ქალბატონებო? 50 ლარი ჩამოსვლა. კი ბატონო. აი მე ეს რა მოგვიწევს? არა. კარტანა მესტა, კარტანა მესტა. კარტანა მესტა. ისე ორი ქალბატონი პირველად ვნახე ერთად. აი ინებეთ ისე ორი ქალბატონი პირველად ვნახე ერთად. თმებს ვიზდი ისე იქამდე. ისე თმებს ვიზდი იქამდე. სანამ მერაბ დვალიშვილი არ დაიბრუნებს ქამარს. სანამ მერაბ დვალიშვილი არ დაიბრუნებს ქამარს. არა ის მისია გაქვს. ანუ თქვენ ამბობთ თუ მერაბ დვალიშვილი ვერ მოიგებს ქამარს? მეც ეგრე ვფიქრობ და რაღა დაგიმალოთ. რაღა დაგიმალოთ ჩვენც ეგრე ვფიქრობ. მერაბ ხო იცი რომ მე ეგრე არ ვფიქრობ. ცოტა დიდი ტრანსპორტი შეგვხვდა მერაბ. ცოტა წინ მოწიეს მეგობარო. ყვითლებს გაუმარჯოს. ყვითლებს გაუმარჯოს. გაუმარჯოს. რამდენი ჩავღაროთ? ბოდიში რამდენი ჩავღაროთ? 80 ლარის დიზელი ჩავიწევ, ტიპოს. კი ბატონო. დიზელი მითხარი ხო? დიზელი მითხარი ხო? კი, დიზელი, GeForce. GeForce. რას უნდა ნიშნავდეს? GeForce. რას უნდა ნიშნავდეს? საინტერესოა. ამდენი წელი აღდგავა? ამდენი წლები აღდგავა? ეგ ტერმინი არ გამიგე. ეგეთი რამე პირველად გავიგე. არ შეგეშალოთ, ბენზინი არ ჩამისხა. არა, დიზელია ძმა, აი. არაფერი არ მეშლება. და არაფერი არ მეშლება. თქვენ ხო არ გეშლებათ რამე? თქვენ ხო არ გეშლებათ რამე? ვაკი იქეთ არის ძმაო. აქ არის. გასაღები მოგეცი, ხო? ხო, გასაღები მაქვს. კი, არა, სკლეროზი არ მაქვს, მეგობარო. კი, არა, სკლეროზი არ მაქვს, მეგობარო. ეგ არის. რითი ვიხდით ძვირფასო? რითი მიხდით ძვირფასო? ქეშად ვიხდი, ქეშად. აი, ნაღდი ფული ყოველთვის ჯობია. კაი, მომეცი ძმა. მე რა ნელ-ნელა დაუთვალე ძალიან. უნდა იყოს 80 რა. 20. ეს ხო არის 20? ეს ხო არის 10? კი ბატონო. ეს 30 არის თუ არ არის? ეს 30 არის თუ არ არის? კი. მე შენ გეკითხები. მე თქვენ გეკითხები. არის ხო? კი. ეს ხო არის 60? ეს ხო არის 60? კი. ესეც 80 ძმაო, არის? ესეც 80. ხო არის ძმაო? ხო არის. მე არ მითხრა არ იყო 80. მე არ მითხრა რომ არ იყო, აი. არის, ჩაუსხი, თავარი არ გადმოვიდეს. კაი, ჩაუსხი მერაბ, კარგად მალავს სახეს რო ვერ დაი. მერაბ, შენი სალარო აპარატის გვერდზე კიდევ შესაწირი ფონდი. ტიპს თუ დაატოვებინებ, მოიგე რა, მოკლედ, წარმოდგენა არ აქვს რა ფონდია. თქვენს არის სიგიჟე. დაელოდეთ. თუ ტიპს თუ დაგიტოვებს, მერაბ მოიგე. მეგობარო, მოდიში რა ძმაო რა. აი, დაჟე ზედმეს დაგიმატებ ბენზინს შემიძლია. ერთადერთი რამე სათხოვარი მაქვს ძმაო რა. აი, აგე. დახეული შუების აღდგენის ფონდი გვაქვს მე და თუ რამე ერთ-ორ კაპიკს გაიმეტე. ის რო არის გიჟი ვიღაცა სპორტსმენი, ხო ის შუბებს რო უხევდა ხალხს. ყველა იმის შუბა დავხიე, თქვენ შუბას დავხიე. აი, შუბა დავხიეო თუ რა. ხო, ეგ სულელია ვიღაცა. აი, გამონათქვამია ის. შენ შუბა დავხიე. გაიხარე. მადლობა. ბრავო. საღო მერაბ. ჩაგეთვალა, შეგიძლია ჩაუსხ. საღო, ძმაო, აუ, ძალიან კაი იყო საღო. მოკლედ გაგფრანკეთ ჩემო მეგობარო, გაგფრანკეთ. Hungry Man-ის ფრენკი იყო ესა რა, ეს ვიდეო გადავიღეთ და მოდიში ძმაო ამ დისკომფორტისთვის და 100 ლიტრი ბენზინი ჩვენგან საჩუქრად, ეს 100 ლიტრი ღალფისგან და წარმატებები ბედნიერი მზარება. 100 ლიტრი პლუს ბოლომდე გავსება, რა გინდა ჩვენი საჩუქარი. მე ბათუმში ჩაგიყვანს და იმის იქეთაც ჩაგიყვანს კიდე ცოტა კიდე. ხო არ დაგაბნია ძალიან იმან. საწაფიდო. ვერ გაგფრანკეთ, მიცანი, რო ვერ გეცნე, გადავიდივი, მალე ჯიგერ. აბა რა ვიდეოში მოხ. სად მოხდით? ოცნება უხდა. მერაბ, მადლობა ძმაო. ძალიან კაი იყო. კაი იყო, მადლობა. კიდევ ერთხელ ძალიან ბევრი წარმატება, შენი მაგარი გულშემატკივრები გყავს ჩვენი სახით იცოდე. მეგობრებო, გამოიწერეთ Hungry Man-ის არხი, წარმატებები Hungry Man-ის YouTube არხს, თუ გინდათ რომ მეტი პოზიტივი, მეტი სახალისო ვიდეო, აუცილებლად გამოიწერეთ. რა და რა თქმა უნდა წარმატებები შენ. ხო, შორის თქვენც ხო, ჩემი კოლეგები ხართ, მეც იუთუბერი ვარ. გიყურებ, მანდაც გიყურებ. ერთი კოლაბი მერე მივარ, კაცი. აი ძმა, მივარ. აბა კარგად, მადლობა ყველას, დაგემშვიდობებით. აბა.